სახალისო თამაშ თამაშობდეთ თუ შეგიძლიათ ამოიღოთ კითხვა და პასუხი გაგცეთ. ხმა მაგარ წაიკითხოთ თუ შეიძლება. აუ ვერ ინტერესს. ნებით. უნდა ამოიღოთ რომელიმე კითხვა. მე ფული გადახდა ხო უნდა? არა. თუ კუ ბაქნის გარშია უსახკარო ხქია თუ შიშველი? უსახკარო ალბათ. პრეზიდენტი რომ იყო რა კანონს გამოცემდი? დიახ. სიგარეტის მოწევას ისევ შემოვიღები. კაცებს თოლები რომ მოყავთ რატომ სუქდებიან? არ ვიცი, ალბათ გენეტიკაში აქვთ, არ ვიცი. აი, ალბათ ფეღძირო, ფეღძიმდევიან იმიტომ. კაცები? კაცები არა, ქალები. კაცები რატო სუქდებიან? სახში ზიან და იმენ. თუ კი სიცილის ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა, რატომა მარიხუანა აკრძალული? თქვენი მოსაზრება როგორ ხართ? არ ვიცი, ალბათ საზიანოა ჯანმრთელობისთვის და მოკიდო. მაგრამ გონია აკრძალული იყოს. არ არის ჩვენთან აკრძალული? ძმრიანი წინდები შველის თუ არა გაციებას. ხანდახან კი. რა შემთხვევაში? რავი, ლოთებს შველით ალბათ. როგორი საათი უჩვენებს ზუსტ დროს დღეღამაში მხოლოდ ორჯერ? გაფუჭებული. რომ წელს დაამთავრა ჯორჯ ორველმა რომანი 1984-ის წერა. ალბათ 84-ში, რა ვიცი. ლოგოკინის ფეხი რომ დააბიჯო, წვიმა წამოვა? არა. ძმრიანი წინდები შველის თუ არა გაციებას. აზრზიარო. მაგრამ ძალით მაჩნდა ხომ დედა ჩემი, ამიტომ ძალიან ცუდად მახსოვს. ეს ხუმრობაა, თუ სერიოზული შეკითხვა? ორივე არის. ხუმრობაც არის და სერიოზული შეკითხვა. ხუმრობა არ მაინც არის.